Михаил Саакашвили პოლონეთში იმყოფება საქართველოს პრეზიდენტმა სამუშაო ვიზიტის ფარგლებში მონაწილეობა მიიღო კავკასიოლოგთა საერთაშორისო კონფერენციის მუშაობაში, რომელიც წმინდა გრიგოლ ფერაძისა და ჩერქეზების სახელს ატარებს. კონფერენცია წმინდა გრიგოლ ფერაძის გარდაცვალების 70 წლის თავთან დაკავშირებით მოეწყო. გახსნის ცერემონიალზე მიხეილ სააკაშვილმა დამსწრე საზოგადოებას მიმართა და ყურადღება საქართველოს ევროპულ მისწრაფებებსა და საერთო ფასეულობებზე გაამახვილა. საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა ქვეყანაში განხორციელებული რეფორმები და მიღწეული წარმატებები იყო. ქართულმა ხალხმა უკვე გაუგო გემო წარმატებას დემოკრატიას ხელისუფლების ცვლის დემოკრატიულ პროცესს, ერთი სიტყვით იმას, რასაც ევროპული საწყისი ქვია. და სწორედ ეს არის ჩვენს მიერ არჩეული გზა, ჩვენი პოლიტიკა, გრძელვადიანი განვითარება, მშვიდობა და რეგიონის თავისუფლება. ჩვენ ვისწრაფით იმ კლასიკური ფორმულისკენ, რაც პრეზიდენტმა კვასნევსკიმ ჩამოაყალიბა, რომ ქვეყანაში უნდა იყოს ერთი პრეზიდენტი, ერთი პრემიერი, ბევრი ექსპრეზიდენტი და ბევრი ექსპრემიერი. საქართველოში მთავრობის შესვლა ცივილიზებული გზით მოხდა. ახლა მთავარია ეს დემოკრატიული პროცესი გაგრძელდეს. საქართველო არის დემოკრატიული სახელმწიფო და ეს დაადასტურა საქართველოში ჩატარებულმა ბოლო არჩევნებაც. საქართველო არის ქვეყანა, სადაც დაცულია კანონის უზენაესობა. არჩევნების შემდგომ ხელისუფლებაში მოსულ მთავრობას აქვს უდიდესი პასუხისგებლობა. ამიერიდან ისინი იქნებიან პასუხისგებლები იმაზე, თუ როგორ იქნება აღქმული საქართველოს იმიჯი ევროპაში. გამარჯვებული ძალა უნდა მოიქცეს კანონის შესაბამისად და არ უნდა ქონდეს ადგილი შურისძიებას. მით უმეტეს იმ ძალის მიმართ, რომლებმაც არჩევნებში დამარცხება აღიარეს და წავიდნენ. 1952 წელს ის იქნა ნაწამები ოსვენცემის ბანაკში და როგორც არის ცნობილი, მან თავი დაზდო მოყვასისათვის, ანუ შეცვალა ერთ-ერთი ადამიანი, რომელსაც სიკვდილით დასჯა ჰქონდა, ესე იგი მისჯილი. მიტყვით იმას, რომ პოლონეთის ეკლესია და პოლონელი ხალხი ამ წმინდას და ძალიან დიდ პატივს მიაგებს. გრიგოლ ფერაძე ეს არის ერთგვარი სიმბოლო ქართულ-პოლონური ურთიერთობისა. გრიგოლ ფერაძე თავისი კულტურით, თავისი განათლებით, თავისი მოღვაწეობით სულ ხორცამდე ქართველი, მაგრამ ამავდროულად იგივე შეიძლება თქვას პოლონელმა ხალხმა. მან მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ფაქტობრივად საუკეთესო ნაწილი თავისი ცხოვრებისა გაატანა პოლონეთში.